შენ ხარ, ნუ ახლა ყველა ვინც რა თქმა უნდა, ჩვენ გვიყურებს ის ადამიანები, ვინც რაკში ერკვევა, ხო? პატარძეულთან ხარ დაკავშირებული და ზოგადად მითხა კახეთის რაგზე, ანუ ხა კახეთში ესე ვთქვა, რაც კახეთ ტრადიციული სარაგბო ხარი არის, მაგრამ ასე ინდივიდუალურად ხო დავიწყოთ მახო უჯუკაშვილი, ანუ ბევრი და ანუ მაინც ბეშ მშავიშებს შევა, რომ ჩემი აზრით საქართველოს ყველაზე ლამაზი კუთხეა და ანუ ხო არ შეგვიძლია რატო ვერ ვიყენებთ აი პოტე კიდე უკეთესი რომ იყოს აი უკეთესთვის. მადლობა ამ კითხვისთვის. ჩემ გულის კეველს ვიტყვი, მომეცემა საშუალება. კითხვაში ჩავერთები ცოტას, რომ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს რეგიონის რესურსი უკეთ და ობოლაძე მახსენდა ჩვენ წინაგადაცემაში რეგიონული ცენტრები და აი მაგ აზრს თუ ეთანხმებიში. კი, კი, როგორ არ ვეთანხმები, ნამდვილად ვეთანხმები რეგიონალური ცენტრები. ჩემი აზრით ეს არის რესურსი და ძალიან დიდი რესურსი, რითაც შეგვიძლია რომ ჩვენ კიდე უფრო მეტი მორაგბე ყოდეს და კიდე უფრო ანუ როდესაც რაოდენობა გაიზრდება მე ეს ხარისხში გადავიყვანოთ, ეხლა რაც შეიძლება კახეთს. რა თქმა უნდა, აი მოდი ავიღოთ ჩვენი კლუბი. ერთმა სოფლის გუნდმა მოახერხეთ ორჯერ დიდი ათში თამაში და ვერ შევინარჩუნეთ იქ ადგილი. რა რიგი ფაქტორების გამო. ეხლა მოდი მოგიყვებით, მოდი მე ვისაუბრებ მაგ გუნდის მაგალითზე და გამიადვილდება, იმიტომ რომ სხვა კლუბი ვიცი რომ თელავში არის გადასარევი ბაზა, ინფრასტრუქტურა ძალიან და მაგალითი კარგად მუშაობს და მიწყეს რომ მოვიკითხოთ. იმედია რომ ეს მუშაობა შედეგს გამოიღებს და ნახავთ კახურ კლუბს კიდევ დიდათში. იქნებ ორიც ნახოთ. კი, რა ვიცი. მე მაინც არ ვიცი, მე მაინც იმაზაზე ვარ, რომ კახეთ ჯერჯერობით იმის რესურსი არა აქვს, რომ ორი კლუბი იყოს და ჯობია რომ ახალგაზრდა რეგიონალური ბიჭი ეგეც კარგი იქნება. კი, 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 რა თქმა უნდა, ეხა ცოცხლამდეში არის ტატო ბურთიკაშვილი არის. კი. და დაუბრუნდები ხა, მოდი აი ამ მაგალითზე, ხა პატარძეული პირველ ლიგაში მონაწილეობს, ხო? ანუ ჩვენ ერთი რამე უნდა ვთქვა და ესე მიყვარს რა საუბარი, მეც გულახდილად რა. ჩვენ ერთ ადგილს ვტკეპნით ძალიან დიდი ხანია რა. ერთი მიზეზის გამო, რომ არ გვაქვს საკუთარი ინფრასტრუქტურა. წარმოიდგინეთ, გუნდი ვარჯიშობს თბილისში ნაქირავე მოედანზე და ეხა მაგალითს მოვიყვან რა. გუნდები ღებულობენ. ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი ეხა მე ამ მიუხედავთ იმისა, რომ ამ კლუბში სამწვრთნელ პროცესში უკვე ჩემი ჩართულობა არის ძალიან დაბალი და ვეღარ ვახერხებ იქ მისვლას მაქსიმალურად, სანამ ეს კლუბი იარსებებს ყოველთვის ანუ მე ჩემათ მოვიაზრებ და იქნება ჩემი და იმედი მაქვს რომ დიდხანს იარსებებს, უფრო მეტხანს ვიდრე მე ვიარსებ. ჩვენი პრობლემა რა არის? ვარჯიშობთ ნაქირავ მოედანზე თბილისში, არასტანდარტულ მოედანზე. ხარჯი, ტრანსპორტის ხარჯი რო იქიდან ვატაროთ მოთამაშები, მაგრამ მიუხედავთ მაგისა, ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ადგილობრივი რესურსით მაქსიმალურად დავაბალანსოთ და ყავდეს 50% მაინც, მანამ სანამ ვარჯიშობთ თბილისში. ჩვენ თუ მოგვეცემა იმის საშუალება და არის ამაზე საუბარი და ძალიან დიდი ხანი არის საუბარი და ველოდები როდის გადაიდგება ქმედითი ნაბიჯები, რომ ჩვენ საგარეჯოში გქონდეს ბაზა, სადაც არის ანუ ქალაქი არის, სადაც არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი დამაკავშირებელი და უფრო დიდ მასშტაბებზე გავალთ ამ შემთხვევაში. მე ჩვენი მიზანი საერთოდ არ მინდა უმაღლეს ლიგაში ასვლა ჯერ რა და დიდად შეასვლა. ჩვენ სხვანაირად უყურებთ ამას. ჩვენ გვინდა რომ ადგილობრივი რესურსი მაქსიმალურად ავითვისოთ. ცნობისათვის ეხლა კიდე ზვიად სუხიშვილი რა, რომელმაც მთელი თავის ცხოვრება მიუძღვნა მაგ კლუბს რა და არა მარტო ზვიადი სანდრო და უამრავი ადამიანი არის იქ, ვინც აი დაუღალავიშრომით, ეხლა აგერ კიდევ ერთი ლოკაცია კაჭრეთში შევედით და ბევრი ბავში მოვიდა და ძალიან מחარებს რა და ადგილობ უკვე ჩვენ დაიწყეთ რა შიდა კახეთის ფესტივალები დაიწყეთ, ბავშვები ერთმანეთში თამაშობენ. ანუ კახეთში ხო იქით არის, არ მინდა ვინმე გამომჩეს და ნაწყენი დამჩეს რა, იქით არის სიღრაღის სცენარის მოკლედი. ისიც ნახე რაღაც Facebook-ზე, მე გქონდა თოვწდები სოსოპაცკანაშვილის გუნდი თელავში ბავშვებს პატა გოგოებს ვარჩევენ საკურა ქვია თვარცდები. კი, კი, კი. სოსოპაცკანაშვილი მუშაობს იქ თელავში კიდევ და უამრავი ადამიანი ხა ჩვენ ძალიან კაი სხვათაშორის ვებხებში აი არიან ადამიანები კლუბებში რომელიც არ ჩანო. რა ჩვენ ყავს მაგალითად სოფო ბილანიშვილი არის კლუბში რომელიც ძალიან კაი სოცმედია გაქვთ ვებხებს და აი მაგ ისი დამსახურება მაგიტო ვახსენებ ეხლა რა არიან ადამიანები რომელიც არ ჩანო და ძალიან მაგარ სამუშაოს აკეთებს. კი და მაქსიმალურად ვცდილობთ ანუ ჩვენ კლუბში რა გვაქვს ეხლა? ყავს ვიდეო გადამღები, გვაქვს ვიდეო ანალიზი. სხვა კლუბებმა რო წამოიყვანეს უცხოელები, ორი კარგი მწვრთნელი დავიმატეთ, თორნიკე კალანდარიშვილი და თვითონ კიკნაძე. ჩვენი კლუბის მწვრთნელები არიან და დიდი მადლობა და ძალიან ნაყოფიერი. მიუხედავთ იმისა, მე კიდევ ვიძახი,
იმითი რომელ ადგილზე ხარ არ განისაზღვრება როგორ მუშაობ. თავარი არის როგორ რესურსთან მუშაობ და რამდენად შეიძლება იმ რესურსიდან შენ მაქსიმალური და ოპტიმალური წამოიღო რა. რაღაცა პერიოდი გვაქვს ჩვენი დაბრკოლებები, იმიტომ რომ ხო გეუბნებით არ გვაქვს საკუთარი მოედანი, თუნდაც დიდაჩი რო ვიყავით. აი როგორ შეიძლება მოთამაშეს მაგალითად მოდი ავიღოთ ისეთი მაგარი მოთამაშე გინდა წაიყვანო, რომ თავისი გამოცდილება შეზინოს კლუბს, რომელსაც აქვს პოტენციალი დაუძახონ ან შავლომში, ან ეროვნულ ნაკრებში, ან შვიდკაცაში. წაიყვანო პატარძეულის მოედანზე, გადაუბრუნდეს კოჭი, სადაც არის ისა და მაგის გამო გამოატოვინო შენ რაღაცა მნიშვნელოვანი მისი განვითარების ეტაპი, ან და დააკლდეს შენი ქვეყნის ნაკრებს. ამაზე მე როგორ უნდა მოვისვენო, რომ მე უთხარი წამოდიდე, კი ტრამვისგან არ არის დაზღვეული, ანუ გჭირდება სათანადო ინფრასტრუქტურა, სადაც ბავშვები მოვლენ, რომ ივარჯიშებენ, ელემენტარულ შხაპის მიღებას შეძლებენ რა. და აი მე ნახეთ მასობრიობა ამ დროს რა გამოწვევები აქვს რა. ნახეთ ჩავდივართ ღია ქვის, ჩავდივართ არა ბოდიში, ჩემ თავზე არ ვიღებ, ზვიადი მწვრთნელები მუშაობენ, ღია ცის ქვეშ მუშაობენ, წვიმა წამოვა, ვარჯიში ცდება, იმიტომ რომ გასახდელი არა აქვს, იქ სოფლებში არის ლოკაციებში შესული, კი ადგილობრივ გამგებლებთან, გამგეობასთან, თუმცა ეხლა ვერ ვურკოვი რა მე კარგად. პოლიტიკაში პოლიტიკა არ არის ჩემი ძლიერი მხარე. კი, მაქსიმალურად ვცდილობენ რომ რაღაცა ისეთი წერები გამონახონ, მაგრამ არ არის ელემენტარული პირობები რა. და როგორ 2500 არა და რესურსი არის ძალიან დიდი. ნიჭი არის. და ამ დროს ნახე კონკურენცია. საგარეჯოს ბაზარი ინფრასტრუქტურა. ადგილი უკვე გამოყოფილი არის. ადგილი არის უკვე გამოყოფილი, მიდის მოლაპარაკებები. და არ ვიცი რა, ამ ისინებზე მე და ზვიადი ხუმრობდით, რომ მანდ რო დავინახოთ ბაზის შენებლობას, სიხარულისგან გული არ გაგვიშხდეს და შეიძლება ვერც მოვესროთ. უკვე იმდენი ხანია რა ველოდებით რა. ეს ახეშ საგარეჯო თელავის დერბიზი მაგარი იქნება, კაისელა. კი, ნუ აი ჩვენი გამოწვევა რა არის რა. თანაბარ პირობებში ჩავდგეთ. მე რისისურ მე არავიზე მეტი პირობები არ მინდა რა ჩვენ კლუბს. თანაბარ პირობებში ჩავდგეთ და მზად ვართ კონკურენციულარიანები ვიყოთ ნებისმიერ კლუბთან. როგორც ეხლა რა ვიძახი რომ მიუხედავთ იმისა რომ ვარ პირველი ლიგის გუნდი, არ გვაქვს საკუთარი მოედანი. არ გვაქვს საკუთარი მოედანი. მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ადგილობრივი რესურსია. ყავს ძალიან გამოცდილი კარგი მწვრთნელები, ახალგაზრდა ენთუზიაზმი და პლუს რომელსაც გამოცდილებაც უმაგრებს წევრს და დაბალანსებული არის და ძალიან დიდი სარგებელი მოაქვს. ყავს ვიდეო ანალიტიკოსი, ყავს ორი ფიზმომზადება, ყავს მენეჯერი, ყავს მედია, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა მე ვთვლი და იმიტომ არა რომ სუბიექტური ვარ. მაქსიმალურად ვცდილობთ რომ კლუბის სისტემა გამართული იყოს. რა ჩვენ გვაკლია ახლა? არის ინფრასტრუქტურა უბრალოდ ელემენტარული. ნახე, ვიყიდეთ, ვამზადებინებთ დასაჯახი ბალიშებს და ადგილი არ გვაქვს რომ შევინახოთ. ანუ პატარძეულში იქ მოედანი კი ბავშვები რაღაცა ის ვარჯიშობენ, იქ რაღაცებს კი ჩავკეტოთ, მაგრამ ჩვენ ხო გვინდა რომ დიდმა გუნდმაც გამოვიყენოთ ეხა იმ მარშრუტში ხო ვერ ჩაეტევა სავარჯიშო ინვენტარიც და მოთამაშეებიც, ხო? და ძალიან დიდი ეხა რაღაცა ისე გამოდის, წუწუნი არ მჩოვია, მაგრამ რაც არის მაგას ვიძახი და რო დაუბრუნდე კახეთის თემას, კახეთში არის ძალიან დიდი რესურსი. კი, აუთო. თელავი მუშაობს, მაგრამ თელავს აქეთ არის კიდე ძალიან ბევრია ძალიან დიდი რესურსი, სადაც შეგვიძლია ჩვენ რომ იგივე მეციმედი გადაიჭრება ეგ ერთი არა მეციმედი მაგდან ჯერა რომ გამოსწორდება რა მეციმედი მაგდან ასე ვთქვა ბოლო. კი, იმიტომ რომ თვითონ მე ზვიადი პირველ რიგში ჩვენი კლუბის ისტორია ეგეთი არის რა, რომ ნუ ეხლა ჩვენ მოდი მანდაც ალალად გავხსნით კარტებს, ჩვენ არავი ლობი არა ყავს, ჩვენ ახალგაზრდა ბიჭები, ჩვენი მონდომებით არც ერთი პატარძეულელი, მათ შორის მე კი ვარ კახელი, ზვიადი საერთოდ კახელიც არ არის, იმერელი არის. დავიწყეთ ესე ჩვენი ენთუზიაზმით, გადაცემის საუბრობდით როგორ დავიწყეთ ახალგაზრდა ახალგაზრდებმა რაღაცა ისა და დღემდე მოგვაქვს რა და იმდენი რამე გვაქვს გადატანილი და განსაკუთრებით ზვიადს. იმდენი რამე გვაქვს რომ ჩვენ გვჯერა რომ აი ესეთი შრომა აუცილებლად დაფასდება და პირველ რიგში იმ რეგიონის ხალხი და ახური რაგბი კიდევ ერთხელ დაიბრუნებს თავის სახელს. თუმცა ჩვენით არ დაწყებულა, მანამდე იოსებ პარწიკანაშვილი ახსენე, იქით ყვარელში არის ვეტერანი გივი, სოსო არის დედოფლისყაროში, აქეთ ცისკარიშვილები თელავში, რა ვიცი, იქით თუშებიც აქეთ არის შემოთვლილი, ძალიან ბევრი ადამიანი აკეთებს ძალიან კარგ საქმეს. ახლა გურჯაანში არის კიდე კერა და იქით სტამბულა არის კიდე დავით გოცაძე სიგნაღისკენ იქით და მუშაობენ რა. ერთადერთი რას ეხა შეკრავს, გვჭირდება ინფრასტრუქტურა.